გამარჯობა. ზოგიერთი თქვენგანი რო დაძურება იმ სიხშირით არა, არა ხანდახან მეც დავდივარ ხოლმე სილამაზის სალონში. დღეს ვიყავი და იმდენი ხანი გასულა ბოლოს რო ვიყავი იმის მერე რო საშაურმეთ დამხვდა გადაკეთებული. რა უნდა მექნა, წავედი იმ ქუჩაზე პირველი რაც შემხვდა შევედი. შევედი გამომეგება ეს ქალი როა. დიასახლის იქვია თუ მასპინძელი თუ მიკრომეწარმე თუ რაც ქვია. ხანშესული ქალი იყო. ოღონდ ახლა ხანს ხანშესული კი არა, ერთი 20-25 წლის წინ შევიდა ხანში. ეს რბილად რო თქვა, თორე იცით როგორ შთაბეჭდილება სტოვებდა. გამოთქმა რო არის ყველა მთავის ბოზმამი და მოვარ. მაგ გამოთქმაში რომ მამიდა არის, აი და ახლა ვეკითხები რომ კეპისა დავკიდო მეთქიდა. გეხუროს არ შეგვიშლის. მეუბნება რომ დაჯექიო და ვიკუნა მოვაო და მოხედავს. დაუჯექიე ხა. გვერდით მიზის 12 წლის ბავშვი და ისე თამამ ჟურნალს ათვალიერებდა რომ ეტყობა სხვა ვერაფრით ვერ გააჩერეს. დავიდა 15 წუთი და მოვიდა ეს ვიკუნაც. დაბერილი ტუჩებით, სამხარეს აპარსული, მეორე მხარეს გადავარცხნილი თმა. ენაზე პირსინგი. მოკლედ 20-25 წელს ჩვენიერი ბიჭი იყო. დამსვა დავიწყეთ, მეუბნება თავი გადაწიო. თავიდან უწყინრად ისმინება ეს, მაგრამ ერთი ორი სამჯერ რომ მითხა კიდე თავი გადაწიო, ცოტა შემეში. ამ დრო შემოვიდა ერთი ბიჭი ამ სილამაზის სალონში, იცით როგორი ბიჭი იყო. ყველა წინადადებას რომ აუთი იწყებს. და უყურებ ეხა პირდაპირ, ოღონ ესე პირდაპირ კი არ დგას. სარკეში ჩანს უკანა სარკე და იმ სარკეში არეკლილს უყურებ. ეს უნდა რომ მოხერხებულად დაჯდეს და რაღაცებს ილაგებს ჯიბიდან. ამოიღო სიგარეტი, სანთებელა, მობილური, მზის სათვალე, გასაღებები, საცმა, ფლეშკა, უსასმენები, კრიალოსანი, კბილების საჩიჩქნი, ნაფტიზინი, ერთჯერადი ხელსახოცი. კიდე კაი ძველდო არ არის, თორე მანქანის მაგნიტოფონის პანელს სადღა ჩაიტევა და არის. ამოიღო და ესენი რომ დაილაგა სარკეში აღარ ჩანს თვითონ. იმ ხელა გორა დადგა წინ. ხო და გადაჯდა იქით და იმ ხალს ეკითხება. აუ სამლარა ჩემ ჭრით. არა ხუთი ლარიღის ქალმა. აუ კაი მაშინ და დაიწყო უკან ჩალაგება. ჩაილაგა ეს საფულე, გასაღებები, ფლეშკა, სიგარეტი, სანთებელა. და უკვე რომ გამოჩნდა სარკეში, ამჩნია რომ ქურთუკი აქვს ამომწვარი სიგარეტის. აუ ჩემიო თქვა და გავიდა და თვალი გავაყოლე, ჩაჯდა მანქანაში, წავიდა მანქანის მარკაც აუზე ეწყებოდა სხვათა შორის. ამ დროს ეს რომ გავიდა თუ არა, სალონის წინ გაჩერდა ამ სალონზე ორჯერ დიდი ჯიპი. დიდი ჯიპი კი მინახავს, მაგრამ ამ ხელა ჯიპი პირველად ნახე. გადმოვიდა ძაღლი, გადმოხდა ქალი. ამ ზუსტად ეგრე იყო. ძაღლი გადმოვიდა და ქალი გადმოხდა. მოდიან და ეს სიმდიდრის შარავანდედი მოყვებათ. $200-იანი ვარცხნილობა, ლუი ვიტონის ჟილეტი, სვაროვსკის ყელსაბამ, ეს ძაღლს რაც ქონდა. ხალი იყო, აი ყველაფერი გაკეთებული რო აქვს, ხო იცით? ტუჩები, სახელოყები, მილიონი ოპერაცია რო გადატანილი, მარტო ხერხემალი ქონდა თავისი და იმაშიც მოხრილი იყო. შემოვიდა ესალმა ამ ხალს აკოცა ლოყაკი, რაღამ ჩამოუვარ და დაჭრა. დაჭრა ძახს ეძახის, კაროლინ მადლენ, მოდი. რა უსაქმური უნდა იყო ადამიანი, რომ ძაღს ამხელა სახელი დაარქვა და ყოველ დაძახებაზე კაროლინ მადლენი ეძახა. მივიდა ის ძაღლი, დაჯდა და მიყურებს მე. მე რატომ მიყურებს არ ვიცი, მაგრამ მიყურებს და თან
ისე მიყურებს, რომ ჩემზე კაი ტიპი გონია თავი. კი, ჩემზე კაი ბრენდი კი აცვია და პატრონიც უკეთესი ყავს შეიძლება, მაგრამ მე ხო ზუსტად ვიცი, რომ ეს ფეხსაცმელი, რაც მაცვი, არის ვიეტნამში შეკერილი და არ არის გამორიცხული, რომ იმის ჯიშის ძაღლისგან იყო. ამიტომ მეც თამამად უყურებ. ამ დროს დაურეკეს ამ ვიკუნას. იქიდან რა უთხეს არ ვიცი, მაგრამ ამოთხრა არ მინდა დღეს ბუტერბროტის ხასიათზე არ ვარო, ეტყობა მაგათენაზე რაღაცას ნიშნავს. ამ დროს მოგეხსენებათ, დიდი ენერგია არ უნდა ჩემი თმის შეჭრას და უკვე ჩართო ფენი ამ ვიკუნამ და უკვე შუა ყურის ანთების წამალს ვიხსენებ, რა არის, რომ ჰაერიც გათბა. ხოდა ეს ვიკუნა მეკითხება, რომ თმების გადანერგვაზე ხო არ ფიქრობთ? ხოდა ეგ ისეთ საკითხია, სხვათაშორის ადრე მიფიქრია და თმები უნდა გადაინერგო მაშინ, ჩემი აზრით, როცა ჯერ კიდე არ გემჩნევა, რომ ცვივა. ოღასია. თორე ხა მე რო თმები გადავინერგო, იგივეა კალაძემ რო ჩვეულებრივი ლუთი დაიწყო ლაპარაკი. ამის მერე მეკითხება სტანდარტული კითხვა, რაც არის ხოლმე მაგ დროს, აქ დაიბან თავს თუ სახლში, მეუბნები რომ სახლში და მართლა დავიბან დღეს რომ მივალ. ხო და აქ რატომ მოვედი ხა? ის ბავშვი რომ გითხარით, რომ თამამ ჟურნალს ათვალიერებდათ ხო, იმიტომ დაუსვიათ იქ, რომ ის პატარა სარკე გაუტეხია, მე რომ უნდა გაჩვენონ უკან როგორ აგაკ თმადა. კარგათა მაქ, აბა ერთი ნახე. ამიხარდა რომ კარგად ამაკ. კარგად იყავით.